მოგესალმებით გალბატონებო და ბატონებო. აგრძელებთ ჩვენს საუბრებს ციკლიდან ქრისტიანობა და თანამედროვეობა. დღევანდელ შეხვედრას შეიძლება პირობით დავარქვათ აღდგომები და რას გულისხმობთ? ქრისტეს აღდგომის დღესასწაულის შემდეგ მაგასთანებად კვირაცხოვლობა, მენასასხლელი დედათა კვირიაკია, განრღვეულის, სამარიტელის, ბრმის კვირებია. და აი ყველა ეს კვირა კონკრეტული პირის ან პირების აღდგომას გულისხმობს. აქ ერთ რამეს დავაზუსტებთ. გასაგებია იქ ბოლოში სულ განკორნებები იქნება, მაგრამ თავშიც განკორნება იყო. და იმით რომ აი მას კარგად მივაქციოთ ყურადღება, ბერძნებისთვის განკორნება და ცხონება პრინციპში სინონიმები იყო, ხო? სოძო ბერძნული, ხო? გადარჩენა, ცხონება, განკორნება, აქედან არის, ხო? სოტერია. პრინციპში ეს ბევრ ენაში არის მსგავსი, ხო? განკორნება და ცხონება ერთი ძირიდან მოდის. სანატორიუმ ლათინურად და სანტა წმინდა. ხო, ეს ცხონებული პიროვნება. ერთი კატეგორია იყო. განკორნება არა მარტო ფიზიკურისგან, არამედ სულიერისგანაც. ხო, იქ თომა მოციქულის განკორნება ხდება, მენასასხლელი დედების განკორნება ხდება, აქ ძალიან საინტერესო რამ არის, ამის ართქმა არ შეიძლება. როდესაც მამები განმარტავენ თუ რატო ენება მაცხოვარი მაგდალელას არ შემეხო, ჯერ არავსულ ვარ, ხოლმე მამები ბრძანებენ რომ შენში არავსულ ვარ მე. შენ ჩემთან მოხვედი როგორც აი საყვარელ მასწავლებელთან, ძვირფას კეთილშობილ ადამიანთან, რომელიც ყოველას კურნავდი, ვეხმარებოდი, შენს გულში, შენს გონებაში მე არავსულ ვარ იმ სიმაღლეზე, რომელსაც ვარ. ღმერთად. გახსოვთ ხო ამ დროს რასონებიან, რატომ ეძებთ აქ მკვდრებში იმას, ვინც ცოცხალია? აი ეს რაღაც ნესურნელოვანი იზეთები მას არ სჭირდება. ეს დედები ხომ მოდიან, როდესაც კაცებს შეგვეშინ და დავიმალეთ, დედებმა გაბედეს, მივიდნენ. მაგრამ ისთვის მიდიან, რომ პატივი მიაგონ მკვდარს, საყვარელ მასწავლებელს. სხვა შრეში ხედავენ, სხვა დონეზე ხედავენ მას. მაგრამ მათი გულწრფელობის შესაბამისად მათ ეძლევათ პირველი ხარება აღდგომისა. და აი ეს მომენტი განკორნება კარგიდან კეთილში გადაყვანა. ნორმიდან იდეალურ მდგომარეობაში აყვანა. ესეც განკორნება. შემდეგი სამი კვირა უშუალოდ განკორნებებია, ხო? განრღვეულის, სამარიტელის, ბრმის. რატომ არის აი ეს მაგალითები მოყვანილი ძალიან საინტერესოა, ხო? განრღვეული, რომელიც არ იყო თავიდან ამ მდგომარეობაში. თუმცა აშკარად ჩანს ტექსტში, ხო, რომ 38 წელი ამ მდგომარეობაში იყო ეს ადამიანი. განამდენი წლის იყო ეს ადამიანი. ამდენი წელი იყო ასეთ მდგომარეობაში. შეძენილი პრობლემაა, დეფექტი. დედაკაცი, რომელიც მოდის და მას სხვა პრობლემა აქვს, სხვა შეძენილი პრობლემა აქვს. ბრმა, რომელსაც თანდაყოლილი პრობლემა აქვს. ყველა სხვადასხვა მდგომარეობით მოდის. ვინ ფიზიკური თანდაყოლილი, ვინ ფიზიკური შეძენილი, ვინ სულიერი შეძენილი. გასაზრდებით, ყველა მათგან სჭირდება განკორნება. და აი დღეს ჩვენ ცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც ჩვენ მივდივართ კურნებისთვის ყველასთან, ვისთანაც გინდა ქრისტეს გარდა. ან ვიქცევით საოცრად. პირველი მაგალითი გამიხილოთ ჯერ, როდესაც წავედი რომ იქ ბავშვს თვალზე ჯიბლიბო გამოვიდა, მოლასთან წავიყვანო რომ გამოულოცოს. ცუდად ზინავს ხოლმე ჩემ შვილს, წავედი იქ ვიღაც მოედანზე ვიღაც ყიდდა ცენტრალური ამერიკიდან ჩამოტანილ პანდას მაბადით, პუმას, კბილს, ეშვს და ეს უნდა დავკიდო ბავშვს რომ რაღაც აღარ აწუხებდეს იქ
შფოთები ღამით თუ კბილი რო ეჭრება ეს აღარ აწუხებდეს და 1000 სხვა უცნაური ქმედება, ხო? და არა ქრისტე. ამავე დროს მეორე უკიდურესობა დღეს ხომ ეს თემოდაშია ლაიფ ჰაკები და შორტკატები. ხო? გავიგე რომ რაღაცა ლოცვა არსებობს იქ. ლახრის რაღაც ლოცვა კეთებული და წამოდი იმას გავიკეთებ, ამბობ რომ ეგრევე შველისო რა. ხო იქ დადექი 40 დღე მარხვა შეინახე მე 58 დღე. მე იქ ეზიარე ხო ახსარება ჩაბარ. ნამეტანი გრძელი ამბავი ეგა რა. მაგრამ აი აქ მივედი, ჰოპ, ლახვარი ტკ დამოდეს ეგრევე. აი ეს ორი უცნაური დამოკიდებულება ქრისტეს მაკურნებელი ძალის, მაკურნებელი ჭრილებში გულსხმობ მაცხოვნებელი ძალის მიმართ, ხო? ამ შემთხვევაში სინონიმები იქნება, რომელს გამოვიყენებთ, ეს არ იქნება მთავარი, ხო? მაკურნებელი თუ მაცხოვნებელი. ამ შემთხვევაში ერთად იმავეს გულისხმობთ. და აი ეს პოზიცია ადამიანებისა და სახარებისეული პოზიცია მაშინდელი. ის კაცი, რომელსაც არავინ ყავდა, ვინც მიიყვანდა და ჩააწვენდა. წყალში, ბეთესდაში, რომელსაც ანგელოზი ამღვრევდა ხოლმე. არ ყავდა ადამიანი, რომ მიიყვანა ანგელოზამდე და თავად ღმერთი მოდის მასთან. დედაკაცი, რომელიც გაურბის ადამიანებს. ხაზგასმული ხო სახარებაში რომ ეს ქალი შუადღისას მოდის წყაროს ჩასთან. შუადღისას აღმოსავლეთში ვინ გადის გარეთ? არავინ. ეს ქალი გამოდის მაშინ, როცა არავინ იქნება იქ. ეს ქალი გაურბის. რატომ? იმიტომ რომ ხუთი ქმარი ყავდა შენ და ვინც ახლა ყავს ის არ არის შენი ქმარი. მარცხოლა მიზრუნა, მოციქულები გაუშვა, საჭმელი იყიდეთო. რომ ეს ქალი არ დაბრკოლდეს ახლა აქ რომ მოდის. ის ეძებს ვინმეს რომ მიიყვანოს და არ ყავს. ეს ცდილობს არავის არ შეხვდეს. ის ვერავის ვერ ხედავს. იმის ადამიანები დაიყვანება პეშში ჩავარდნილ მონეტებამდე. ის კარგი ადამიანია, ის ბრმა მშობლები ყავს, ისეთი რომ ეს შვილი რომელიც შემოსავლის წყაროა ამ სტატუსით ვეყავთ. ბრმა დაიბადა, ამას თვალები არც განუვითარდა, ისე დაიბადა, ის შემოსავლის წყაროა. ზის და ითხოვს მოწყალებას. ყველა სხვადასხვა მომენტი, ამას ყავს მშობლები, მაგრამ არ გამოადგება, იმას არავინ არ ყავს. ამას ყავს ოჯახის წევრები, მაგრამ არ სურს მათთვის კიდევ ახალი პრობლემები და ცდილობს ხალხის გარეშე მივიდეს ხოლმე. ყველას თავისი განსასწრებელი აქვს. მაგრამ აღმოჩნდა რომ ყველა მათგან შეუძლია შეხვდეს ღმერთს. და ჩვენთან საოცარი ხო გადაცემა ქალბატონი საუბრობს რომ იდეალური დიეტა არის იმის შემდეგ რა ზამთარში სხეულმა რაღაც დააგროვა ახლა მაქსიმალურად როცა გაზაფხულდება უნდა გადავიდეთ სცენარეულ საკვებზე და ვიღაც ჟურნალისტი ინტერვიუერი თუ კორესპონდენტი ეკითხება როგორ ემთხვევაო მარხვასო და უცებ შეიცხადა არა მარხვა რა შუაშია ჩვენ ლაპარაკობთ ჯანმრთელობაზე როდესაც მარხვა არ გაიგება ჯანმრთელობად ჯანმრთელობისკენ გადადგმულ ნაბიჯად საინტერესო საზოგადოება არის როდესაც გამოდის ხალხი ლაპარაკობს რომ ქვეყანა რომ გადავარჩინოთ საჭირო არის მინიმუმზე დავიყვანოთ რაღაც ხორცის გამოყენება წითელი ნამდვილი ხორცის სამაგიეროდ მცენარეულ საფუძველზე დაფუძნებული რაღაცა მცენარეული ხორცი ვჭამოთ და არა ნამდვილი ხორცი რთულ პერიოდში ცხოვრობთ მაგრამ საინტერესო იქ ერთი მომენტია ყველა მათგანში აი იმ სამ ბოლო განკურნებაში ფიგურირებს ერთი უტყვი პერსონაჟი ეს არის დიდი წყალსაცავი ბეთესდა იქნება იაკობის მიერ იოსებისთვის ამოთხრილი ჭა იქნება
სილოამის საბანელი იქნება დიდი რეზერვუარი წყლით. უფალი ყველაფერს ამას აგვარებს აი იქ. იქ ბეთესდაში ანგელოზი ჩამოდის ხოლმე. ეს საინტერესო რამ არის, ხო? როდესაც მოძრავი დღესასწაული იყო, მოდით ასე ვთქვათ. როდესაც წყალს ამღვრევდა ანგელოზი. ანუ არადარს როდის ჩამოვიდოდა ის, მოძრავი იყო ეს. ის კი არ უნდა ვთქვი, ამა და ამ წელს, ამა და ამ რიცხვში მოხდება. მოძრავი იყო. ეს ისე უბრალოდ იმათვისაც დაუშვებლად მიეშინო, შეიძლება მოძრავი დღესასწაული იყოს რომელიმე სტიქიის მადლმოსილება, თუნდაც ცეცხლისა იერუსალიმში და კუგუგლიაში. წერილში გვაქვს ნიმუში, ხო? რომ წყლის სტიქიასთან დაკავშირებით ზუსტად იგივეა. არავინ არ იცის. დრო, საათი, დღეც არ იციან ხოლმე და ეს ხდება. იმ კალენდრით, რომელიც ღვთისთვის არის ცნობილი და მან უწყის როგორ უნდა წარმართოს ეს. და ეს წყლის რეზერვუარები. ქართული ცნობიერებისთვის განსაკუთრებულად კარგად ჩანს. ეს დედაკაცი ითხოვს, რომ მას ვიმე იმ წყლისგან, რომელიც შენ გაქვს, რომ არ მოვიდი აქ. ეს ხომ კარგია, შენ უკეთესი გაქვს. ის ხომ მიდის იქ ბეთესდაში, რომ ანგელოზი მიერ ამღვრეულ წყალში და ქრისტე მეტს აძლევს. იქ სილოამის საბანელი სულ იყო, მაგრამ ქრისტეს ნერწყვის თიხა მეტია. ადამიანებს აქვთ რაღაც გარემო ფაქტორები, რომელთაც შეუძლიათ მიიღონ კარგი და მოდის ქრისტე და აძლევს მეტს. ეს კიდევ ერთი შეხსენება იმათვის, ვისაც გონია, რომ ქრისტიანობას ამოწურული აქვს რესურსი ადამიანების განკორნებაში. ოღონდ ყველა ამ შემთხვევაში ქრისტე განსაზღვრავს, როგორ უნდა მივიდეს და მიეახლოს ადამიანი აი ამ მეტს, წყალობას, ღვთისას. არა თვითნებურად. აი ხა მე მივალ იქ რაღაცას. აი ხა მივალ არტოს წამოვიღებ. მე რომ მთელი წელი არაფერი სხვა შეხება არ მქონია. წინა კვირას რომ მივიდა ტაძარში, იმისთვის რომ აი ოლიმპიელივით ჩირაღნით წამოსულიყავ იქიდან და მეტი არაფრით. აი ხა მე ამას წამოვიღებ. მე იქ იმას ლახვარზე მივალ და ეგ არის. კარგი, თუ თანამედროვე ენით ნათქვამი შორტკატი და ლაიფჰაკი არ გესმით. წითელ ქუდას ღაპარი ხო იცით, რომ მოკლე გზით სიარული, სულაც არ აღმოჩნდება ხოლმე მოკლე გზით სიარული. ამიტომ აი ეს კვირები ჩვენ გვაძლევს ნიმუშს აღდგომების, განკორნების და ცხონებების. აი ეს რიგი, წკრივი. თომა მოციქული, მენაცაცხებლე დედები, განრღვეული, სამარტელი დედაკაცი, ბრმადშობილი, რომელიც საოცარი ადამიანი აღმოჩნდება, ის ეტყობა იქ რომ იჯდა, ეტყობა ისმენდა, უბრალოდ არ იჯდა იქ. როდესაც ფარისევლები უწყებენ დასაბუთებას, რომ ეგ იესო არ ჩვენ მაგას ვინ ელაპარაკება, ვის უსმენს, ვისგან მოვიდა ჩვენ მოსეს, ეს იწყებს მათთან თეოლოგიურ დისპუტს და იმდენად იმარჯვებს, რომ ისინი ყვირილს იწყებენ და აგდებენ ამას იქიდან. და იესო მიდის მასთან. და ეკითხება, რო გწამსო და ვინ არისო, რო ვირწმუნო? და ვისაც ხედავ და ვინც გელაპარაკებაო. სულ ელაპარაკებოდა, მაგრამ ახლა იხილა კიდეც. და აი აქ გვინდა არ გვინდა გვახსენდება წმინდა მართალი იობ მრავალნებული. ეს იმათვის ვინც უკვე ჯანმრთელობაც უკვე ძალიან ძიმედ არის, იმიტომ რომ 1000 რაღაც შეემთხვა. როდესაც მთავრდება იობის გამოცდა. უფალო აქამდე მსმენდა შენ შესახებ, ახლა გიხილე შენ. დიახ, ეს აღდგომების ციკლი გვაძლევს საშუალებას, რომ ადამიანებმა იხილონ. ამიტომაც კარგია მედიცინა, მაგრამ უკეთესია
რწმენით ქრისტესთან მისვლა. ბუნებრივია ეს არ ნიშნავს, რომ ვინმე უნდა თქვას ოარი მედიცინაზე. არა. გასვეთქროთ, რომ მამები ბრძანებენ ექიმებიც ღვთისგან არიან. მაგრამ როგორც ვთქვით, ბეთესდაში იყო შანსი კარგის მიღების და ქრისტე მეცაძლევს. დედაკაცი მიდის ჭასთან, რომ მიიღოს წყალი და ქრისტესგან მეტს იღებს. ეს ბრმა, რომელიც იქვე სილვამთან იყო ხოლმე, ქრისტესგან მეტს იღებს. და აგზავნის სილვამის საბანალში იქ განიბანეო. და ეს განიბანება და ხედავს ბევრად მეტს, ვიდრე ხედავენ სხვები. ამიტომ თავიდანვე ქრისტიანობაში იდეალურ ფორმულად მოცემული სინერგია, თანაქმედება, თანამოქმედება, თანამშრომლობა ადამიანისა და ღვთაებრივისა. ამიტომ ნორც ექიმებზე იტყვით უარს და ნორც ქრისტეს დაივიწყებთ. ოღონდ ის რაღაცა შორტკატი და ლაიფჰაკი ქრისტეში არ გამოდის. ქრისტე გვეუბნება, უკვე გვითხრა კიდეს და გვეუბნება როგორ არის სწორი. მასთან მიახლება. მაშინ და გავაკეთოთ კიდეც. კეთილი. ფიქრობთ ამჯერად საკმარისი თქვით ამასთან დაკავშირებით, გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.